საქართველოსთვის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი გაყინულია. ერთდროს ასოცირებული ტრიოს კიდევ ორი წევრი, უკრაინა და მოლდოვა, კი დღეს კიდევ ერთი ნაბიჯი დაუახლოვდა ბლოკს. ორივე სახელმწიფოსთვის გაწევრიანების მოლაპარაკებები დაიწყო. საქართველოს კი რეგრესი აქვს და კიდევ უფრო მეტი შესაძლოა მკაცრი ზომებიც დაუწესდეს. დღეიდან აითვლება ევროკავშირში ჩვენი წევრობის დაწყება. ზელენსკიმ ისტორიული უწოდა დღევანდელ დღეს. სწორედ უკრაინის ბრძოლამ მათ შორის ევროპის უსაფრთხოების დაცვისთვის შექმნა გაფართოების შანსი, რომელსაც საქართველო ამ ეტაპზე რუსული რეჟიმის გამო ვერ იყენებს. კიევი და კიშინიოვი კი მილოცვებს იღებს. თამარ ჭავჭავაძე დეტალებით. დღევანდელი დღე ნამდვილად ისტორიულია უკრაინისა და მოლდოვისთვის და შეიძლება ითქვას გეოპოლიტიკური დღესასრიგის ცვლილების პირველი შედეგიც, რომელიც უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ დადგა. ლუქსემბურგში ოფიციალურად გაიხსნა წევრობის შესახებ მოლაპარაკებები უკრაინასა და მოლდოვასთან მთავრობათა შორისი კონფერენციის ფორმატით. თავდაპირველად შეხვედრა უკრაინის დელეგაციასთან ერთად გაიმართა და ის ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრმა აჯა ლიაბიბმა გახსნა. მან ვცლადისაუბრა, თუ რა პროგრესს მიაღწია უკრაინამ ბოლო წლების განმავლობაში და ხაზი გაუსვა, რომ რუსეთის აგრესიის მიუხედავად ქვეყანა წევრობისთვის საჭირო რეფორმებს და ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას განაგრძობს. შეხვედრას დისტანციურად მიმართა უკრაინის პრემიერ-მინისტრმა დენი შმიგალმა, რომელმაც პირობა დადო, რომ უკრაინა ევროკავშირთან ერთად ააშენებს ძლიერ და აყვავებულ ევროპას ლუგანსკიდან ლისაბონამდე. მთავრობათა შორის კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა ასევე ევროკომისარი გაფართოების საკითხებში ოლივერ ვარჰეი. მან ხაზი გაუსვა, რომ გამოწვევებით სავსე პერიოდის მიუხედავად უკრაინამ წევრობის მოლაპარაკებების დასაწყებად ყველა კრიტერიუმი დააკმაყოფილა. ევროპული საბჭოს და ევროპარლამენტის მტკიცე მხარდაჭერით და ევროკომისიის ძალისხმევის შედეგად უკრაინასა და ევროკავშირ შორის ურთიერთობების ახალი ეტაპი იწყება. მიუხედავად უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სრულმასშტაბიანი ომისა, რომელიც ახლაც გრძელდება. როდესაც ისტორია უკრაინას მისი განვითარების არჩევანის წინაშე აყენებს, უკრაინელი ხალხი მუდამ ირჩევს ევროპულ ინტეგრაციას. ეს ცხადი იყო 2013-2014 წლებში, როდესაც მილიონობით უკრაინელი გავიდა მაიდანზე ევროპული ინტეგრაციის შანსის დასაცავად. ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა 2022 წელს, როდესაც რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის დაწყებიდან 5 დღეში უკრაინის პრეზიდენტმა ევროკავშირში გაწევრიანებაზე განაცხადს მოაწერა ხელი. ამით დაადასტურა, რომ უკრაინის თავდაცვა არამხოლოდ არსებობისთვის ბრძოლაა, არამედ არის ბრძოლა ქვეყნის ევროპული მომავლის, თავისუფლებისა და ღირებულებებისთვის, რომელიც მას ევროკავშირთან აკავშირებს. ველით, რომ გაწევრიანების მოლაპარაკებები ჩაევლის წარმატებით და მისი შედეგები იქნება ორ მხრივად სასარგებლო უკრაინასა და ევროკავშირისთვის. ეს არის ისტორიული მომენტი და ეტაპი ყველა ჩვენგანისთვის. 2022 წლის ივნისში ევროკავშირმა აღიარა თქვენი ევროპული პერსპექტივა და განაცხადა, რომ უკრაინის და უკრაინის მოქალაქეების მომავალი ევროკავშირშია. მიიღო გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. იმ პერიოდში უკრაინა უკვე იყო ევროკავშირის მჭიდრო პარტნიორი. უკრაინა განაგრძობს ნაკისრი ვალდებულებების შესრულებას. განვითარდა ჩვენი პოლიტიკური დიალოგი. ევროკავშირი მიესალმება უკრაინის მიერ გატარებულ რეფორმებს რუსეთის აგრესიული ომის მიმდინარეობის ფონზე და ველით, რომ კვლავაც გააგრძელებს მთელი ენერგიით საჭირო რეფორმებს. On behalf of the European Commission. მინდა მივულოცო ევროკავშირსაც და უკრაინელ ხალხსაც ის მიღწევა, რაც დღეს გვაქვს, არის თქვენი და უკრაინელი ხალხის დამსახურება, რომელიც ამ დრომდე აჩვენებს სიმამაცეს საკუთარი ქვეყნის დაცვაში. მინდა ასევე მივულოცო ბელგიას, როგორც თავმჯდომარე ქვეყანას, რომელმაც დაუღალავი შრომა გასწია ამ მთავრობათა შორისი კონფერენციის ჩასატარებლად. მინდა შეგახსენოთ, რომ წევრობის განაცხადი უკრაინამ ომის დაწყებიდან 5 დღეში შემოიტანა და ეს აჩვენებს, რამდენად მნიშვნელოვანია წევრობის პერსპექტივა უკრაინისთვის და სხვა კანდიდატი ქვეყნებისთვისაც. ევროკავშირისთვის გაფართოება არის გეოსტრატეგიული ინვესტიცია მთელს ჩვენს კონტინენტზე, გრძელვადიანი მშვიდობის, უსაფრთხოების, სტაბილურობისა და პროგრესის კუთხით. გამოწვევებით სავსე პერიოდის მიუხედავად უკრაინამ არსებითად მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია რეფორმების გატარებაში. მან შეასრულა ყველა პირობა წევრობის მოლაპარაკებების დასაწყებად. რეფორმების პროცესი უნდა იყოს საფუძვლიანი გრძელი ვადით და მოუწოდებ უკრაინას გააგრძელოს ძალისხმევა წევრობისთვის აუცილებელი ყველა კრიტერიუმის დასაკმაყოფილებლად. უკრაინასა და მოლდოვასთან წევრობის მოლაპარაკებების დაწყების შესახებ ჯერ კიდევ შეხვედრის დაწყებამდე ოფიციალურად გამოაცხადა ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა. სპეციალური ვიდეო მიმართვა გაავრცელა და პროცესის წარმატებით დაწყება მიულოცა უკრაინასა და მოლდოვას. ევროკომისიის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ გზა იქნება გამოწვევებით სავსე, მაგრამ უზარმაზარი შესაძლებლობებით ორივე ქვეყნისთვის და თავად ევროკავშირისთვისაც. მოლაპარაკების დაწყება უკრაინასა და მოლდოვას ასევე მიულოცა ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმაც. ტვიტერის ქსელში
ბრიუსელში დღევანდელ დღესთან დაკავშირებით პოსტები გამოაქვეყნეს ვოლოდიმირ ზელენსკიმ და მაია სანდუ. Titkmis 2 წლის წინ 2022 წლის ივნისში ჩვენ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და გასული წლის დეკემბერში პოლიტიკური გადაწყვეტილება მოლაპარაკებებზე, მაგრამ სწორედ დღეიდან აღინიშნება ევროკავშირთან ჩვენი გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყება. იმართება პირველი მთავრობათა შორისი კონფერენცია უკრაინასა და ევროკავშირს შორის. Მადლობა ყველას, ვინც იცავს უკრაინას, ჩვენს ქვეყანასა და ხალხს. Მადლიერი ვარ იმ გუნდის, რომელიც ყველაფერს აკეთებს გავხდეთ ევროკავშირის ნაწილი. Არასდროს გადავუხევთ ერთიანი ევროპის, ევროპულ ხალხთა ჩვენს საერთო სახლისკენ მიმავალ გზას, სახლისკენ, რომელიც მშვიდობიანი უნდა იყოს. Დღეს მოლდოვა და უკრაინა ოფიციალურად იწყებენ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებებს. ჩვენი მომავალი ევროპულ ოჯახშია. Მადლიერი ვართ ევროკომისიის, ევროპული საბჭოს და ევროპარლამენტის პრეზიდენტების, ასევე ბელგიის, როგორც თავმჯდომარე ქვეყნის ურყევი მხარდაჭერის მიმართ. ჩვენ ერთად უფრო ძლიერები ვართ. Ისტორიული მომენტის მოწმენი ვართ. უკრაინასა და მოლდოვასთან წევრობის მოლაპარაკებების გახსნა პირველი მთავრობათა შორისი კონფერენციებით მთავარი ეტაპია. უკრაინა და მოლდოვა იწყებენ ნამდვილ ტრანსფორმაციას ევროკავშირში სრული გაწევრიანებით. ეს არის საამაყო მომენტი ორივე ქვეყნისთვის. ევროკავშირი დღეს ხსნის გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებებს უკრაინასთან და მოლდოვასთან. ჩვენ დგავართ მნიშვნელოვანი და ტრანსფორმაციული მომენტის ზღურთან, ამ ორი ქვეყნისთვის და ჩვენი კავშირისთვის. ომის და არეულობის დროსაც კი მათ დაიწყეს ფართო მასშტაბიანი რეფორმები. მათ იციან, რომ ეს მოგზაურობა იქნება რთული და მომთხოვნი. გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები შექმნილია იმისთვის, რომ მოამზადოს კანდიდატები წევრობის პასუხისმგებლობისთვის. მომავალი გზა იქნება გამოწვევებით სავსე, მაგრამ ასევე უზარმაზარი შესაძლებლობები ვიცავსე მოლდოვისა და უკრაინისთვის, ისევე როგორც მთელი ჩვენი გაერთიანებისთვის. ერთად შევძლებთ შევქმნათ უფრო დიდი, უფრო დინამიური და მომავალზე ორიენტირებული ევროპა. ასე რომ გისურვებთ გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკების ძალზე წარმატებულ დასაწყისს. ევროპულმა საბჭომ დღესვე მხარი დაუჭირა შეთანხმებას უსაფრთხოების გარანტიების შესახებ უკრაინისთვის და კვირის ბოლოს დაგეგმილ სამიტზე ევროპული საბჭო უკვე წარადგენს უკრაინის მხარდაჭერის გეგმას ყველა ასპექტში. შეიძლება ითქვას, რომ უკრაინასთან მოლაპარაკებები უკვე გახსნილია, ამ წუთებში კი ლუქსემბურგში ევროკავშირსა და მოლდოვას შორის მთავრობათა შორისი კონფერენცია იწყება.